თუ აქამდე განხილული ციბრუტელები მიეკუთნებოდნენ ფსევდოცელომეიან და ჯგუფს, აი ლოფოფორიანები უკვე გახლავთ ნამდვილი ცელომიანი ცხოველები. აი სამივე ტიპი, რომელიც გაერთიანებულია ლოფოფორში, სამივე ტიპს ახასიათებს ნამდვილი ცელომი. მოდით კიდევ გავიხსენოთ, რას ნიშნავს ეს. აი მაგალითად, ბრტყელჭიებში, სადაც სხეულის სიღრუე გამოფენილი იყო მეზოდერმალური შრით, პარენქიმა იქნებოდა, სულ ამოვსებული იყო და სიღრუე არ ჰქონდა, ერთადერთი სიღრუე ჰქონდა მარტო ნაწლავის სიღრუე. აი აქ თქვენ ხედავთ ვარდისფერი და წითელი ფერი, ეს გახლავთ სხეულის კედელი ენდოდერმული წარმოშობის, შემდეგ გვაქვს შუაშრე მეზოდერმული წარმოშობის მუქი იასამნისფერი და ყვითელი ეს პატარა მილი, ეს არის ენდოდერმული წარმოშობის ნაწლავი. სრუცელომიანებში, რომელსაც როტიფერაც ეკუთვნოდა, უკვე სხეული წარმოდგენილია როგორც მილში ჩადგმული მილი, აი ეს დიდი მილი და პატარა მილი, ხო? აი ამ ორ მილს შორის არსებობს სიღრუე. მაგრამ მას რატო არ უწოდებთ ჩვენ ჭეშმარიტ სიღრუეს? იმიტომ რომ მხოლოდ ერთი მხრიდან, ანუ სხეულის კედლის მხრიდან, იგი გამოფენილია მეზოდერმალური შრით. ხოლო თვითონ საჭმისმომნელებელ სისტემას და სხვა შინაგან ორგანოებს აი ასეთი შრე არ იცავს. ამიტომ ნახევრად დაცულია ეს სხეულის სიღრუე და მას ფსევდოცელომი, ანუ ცრუცელომი ეწოდება. მეზოდერმალური შრე აქაც მუქი იასამნისფერი ფერით არის ნაჩვენები. ეხლა რაც შეეხება ჭეშმარიტ ცელომიანებს, ანუ უკვე ცელომიან ცხოველებს, აქ მეზოდერმალური შრე ერთის მხრივ საზღვრავს როგორც აქ სხეულის კედელს და მეორეს მხრივ იგი გარს ერტყმის ვისცერალურ ორგანოებს, აი ეს მილი სქემატური აღნიშნვაა ვისცერალური ორგანოებისა, ძირითადად საჭმის მომნელებელი სისტემისა, და ორმაგ დაცვას ქმნის. ანუ აქ უკვე ორი კამერის სახით გვაქვს სხეულის სიღრუე. აი ხედავთ, მეზოდერმალური შრე საზღვრავს ამასაც, ამასაც, შემდეგ ერთიანდება, აი თითქოს ფარდასავით არის ჩამოშვებულიო და ორ კამერად ყოფს აი ამ სხეულის სიღრუე, აი ორ კომპარტმენტად. და ეს არის ჭეშმარიტი ცელომი და ასეთი ცელომის მქონე ცხოველები გახლავთ ცელომიანი ცხოველები. აი თუ როგორ ვითარდება ცელომი ცხოველთა სხვადასხვა ჯგუფებში, ამას მომდევნო ლექციებზე განვიხილავთ. ეხლა მოდით კიდევ რისგან შედგება ცელომი, აი ეს განვიხილოთ. აი აქ ცელომი გამოსახულია როგორც ორი თეთრი კამერა. მეზოდერმალური შრე, რომელიც გარს ერტყმის ენდოდერმას, ანუ ვისცერალურ ორგანოებს, იმ მხარეთი, რომლითაც ის მიმართულია ცელომისაკენ, ანუ სხეულის სიღრუისაკენ, დაფარულია ეპითელიური უჯრედების შრით. ანუ აი ერთ ვარდისფერ შრეს კიდე გარს ერტყამს ეს მწვანე შრე და ეს გახლავთ ეპითელიალური უჯრედების შრე, ანუ ამას ქვია ვისცერალური პერიტონეუმი. შემდეგ სხეულის კედლის გამომფენ მეზოდერმალურ შრეს იმ მხარეზე, რითაც ის მიმართული არის სხეულის სიღრუისკენ, აქვს მოთავსებული ასევე ეპითელიური უჯრედებით შემდგარი შრე, ამას ქვია აი ამ მწვანეს პარიეტალური პერიტონეუმი. ესე იგი, ფაქტობრივად სხეულის სიღრუეს, ანუ ცელომს, შემოსაზღვრავს კიდევ ერთი მხრიდან ვისცერალური პერიტონეუმი, მეორე მხრიდან პარიეტალური პერიტონეუმი. აქ გახლავთ თქვენ ცელომი, ამოვსებული არის ცელომური სითხით. ცელომური სითხე იცავს ორგანოებს მექანიკური დაზიანებისგან, იცავს ორგანოებს ქიმიური დაზიანებისაგან, ანუ ქიმიზმის მუდმივობის შენარჩუნებას უწყობს ხელს და ასევე იცავს სხვადასხვა ინფექციების შეჭრისაგან. თქვენ ალბათ გაგიგიათ ხშირად, რომ
აი დაზიანდა პერიტონიუმი, შეიჭრა სიღრუე, ნაწლა ესა მუცლის სიღრუეში ინფექცია. აი მარტო ამ წინადადებიდან კარგად ჩანს, რამდენად მნიშვნელოვანია სხეულის სიღრუე და მისი გამომფენი შრეების შენარჩუნება. აი სხვადასხვა განვითარების ცხოველებს აქვთ სხვადასხვა რაოდენობისა და სხვადასხვა აგებულების სხეულის სიღრუეები, კომპარტმენტები. ანუ უკვე უფრო გართულებულ ცხოველებში, უფრო მაღალ განვითარებულ ცხოველებში ეს ერთ მთლიან კამერებად არ არის მოცემული სხეულის სიღრუეები. არამედ მოცემულია რამოდენიმე კამერად. საერთოდ ევოლუციის პროცესში სხეულის სიღრუეების გართულებას უკავშირებენ თვითონ ცხოველების გართულებას და მათი ფუნქციების გამრავალფეროვნებას და ამიტომ მოხდა ასევე სხეულის სიღრუეების დიფერენცირებაც. ადამიანში სხეულის სიღრუე მაგალითად სამ კამერად არის წარმოდგენილი. ერთი სიღრუე გარს ერტყმის გულს და ქმნის პერიკარდიალურ სიღრუეს. მეორე სიღრუე გარს ერტყმის ფილტვებს და ქმნის პლევრალურ სიღრუეს, ხოლო მესამე სიღრუე გარს ერტყმის მუცლის ორგანოებს და ქმნის პერიტონეალურ სიღრუეს. ანუ ხედავთ, ყველა მნიშვნელოვანი ორგანოები დაცული არის თითქოს ყუთით, რომლის შიგნითაც არის სითხე და რომელიც ხელს უწყობს ამ ორგანოებში ამ ორგანოების დაცვას სხვადასხვა ზემოქმედებისაგან. აი ამდენად მნიშვნელოვანი გახლავთ სხეულის სიღრუე, მისი სითხე და მისი დამცავი შალითები. ეხლა მოდით ისევ დაუბრუნდეთ ლოფოფორიანთა ჯგუფს და ნახოთ, როგორ გამოიყურებიან ეს ცხოველები. პირველი ტიპი გახლავთ ექტოპროქტა. ექტოც ნიშნავს გარეთ, პროქტოს ნიშნავს ანუს, ანუ ცხოველები, რომელთაც ანუსი გარეთ აქვთ მოთავსებული. ეს რას ნიშნავს? ახლა რომ შევხედოთ ამ ცხოველებს, ესენი უფრო მცენარეებს მოგვაგონებენ. მათი ადრინდელი სახელწოდება გახლდათ ბრიოზოა. ბრიოზოა ნიშნავს ხავს ცხოველებს. ესენი ძირითადად მლაშე წყლის მობინადრეები არიან, თუმცა მტკნარ წყლებშიც გვხვდებიან. ცხოველები კოლონიურები არიან უმეტესად. აი ქმნიან აი ასეთ კოლონიებს. თითეული ზოიდი მოთავსებული არის ყუთის მაგვარ, ანუ მილაკის მაგვარ მყარ სახლში. თქვენ შეხედეთ ახლა, როგორ შეეხეს პინცეტით ექტოპროქტას და მან გაღიზიანებისას ჩაწია ლოფოფორი თავის ყუთის მაგვარ სახლში. რის საშუალებით არის წარმოქმნილი ეს სახლი? ეს გახლავთ ან ქიტინი, ან ჟელატინი, ან გახლავთ კალციუმის კარბონატისაგან წარმოდგენილი ასეთი მკვრივი ნივთიერება, ან შესაძლებელია სამივე ჩანართი იყოს ამათ მილაკში. შესაძლებელია სხვადასხვა ფორმების აი ამ სახლების არსებობა. ეს შეიძლება იყოს კუბის ფორმის, მილაკის ფორმის, მომრგვალო და ყველა მათგანიდან აუცილებლად ამოშვერილი არის ლოფოფორი, რომელიც ქმნის წყლის დინებას. ლოფოფორის ცენტრში მოთავსებული არის პირი და წყალი ჩაედინება საკვები ნივთიერებებთან ერთად ჩაედინება სხეულში. ტკნარი წყლის ექტოპროქტა, გახლავთ ეს პექტინატელა მაგნიფიკა, რასაც ხედავთ ფოტოზე. ეს გახლავთ მისი გადიდებული ფოტო, სადაც ჩანს თითეული ზოიდი, რომელიც არის ასეთი მომრგვალო ფორმის სახლში მოთავსებული და ეს ყველაფერი შეწებებულია მასიური ჟელეს შრით. დიამეტრი პექტინატელა მაგნიფიკასი გახლავთ 10 სანტიმეტრი, ზოგჯერ ის უფრო დიდ ზომებს აღწევს და ტბებში და მდინარეებში გვხვდება.
შემდეგი წარმომადგენლები ლოფოფორებისა, გახლავთ ტიპი ფორონიდები. ტიპი ფორონიდები, აი ზუსტად ექტოპროქტების მსგავსად, არიან ან მილაკში ცხოვრები ჭიები, იშვიათად კოლონიურები, ესენი ძირითადად მლაშე წყლებში ბინადრობენ, ან აი ესეთი თავისუფლად ცხოვრები ჭიები, რომელთაც ლოფოფორი ამოშვერილი აქვთ სხეულის წინა ნაწილში და ლოფოფორის საშუალებით ისინი ახდენენ გარემოს მოსინჯვას, გარემოს კვლევას, ამითი აღიქვამენ გარემოს ქიმიზმს და ტემპერატურას. რაც შეეხება დანარჩენ ფორონიდებს, რომლებიც არ არიან აი ესე სხეული რბილი არ აქვთ და დაფარული აქვთ ქიტინოვანი მილაკით, აი ეს მილაკი მოთავსებული არის ქვიშის შრეში, ამ მილაკის საშუალებით ისინი ერჭობიან ქვიშის შრეში და ულამაზესი ვარდისებური ლოფოფორები აქვთ ამოშვერილი ზედაპირზე. ამათი სხეული ძირითადად შედგება ლოფოფორებისაგან, შემდეგ ხორთუმისაგან და ხორთუმის ბოლოში განლაგებულია სხეული, რომელშიც მოთავსებულია შინაგანი ორგანოები. როგორც წესი, აი ამ დონემდე ესენი არიან ჩაფლული ქვიშაში. იშვიათად აი ესეთი თავისუფლად მცხოვრები ჭიები გამოდიან და დაცურავენ ფსკერის ზედაპირზე, სინჯავენ ფსკერს თავიანთი ლოფოფორების საშუალებით, ეძებენ, მოიპოვებენ საკვებ ნივთიერებას. მესამე ტიპი გახლავთ ტიპი ბრაქიოპოდა. ბრაქიოპოდა ერთ შეხედვით შეიძლება მოლუსკებშიც კი აგერიოთ, რადგან მათ აქვთ ნიჟარა, მაგრამ თუ კარგად დააკვირდებით, შეხედავთ, რომ მოლუსკებისგან განსხვავებით მათ აქვთ ესეთი ფეხი და ნიჟარიდან გამოშვერილია ასეთი საცეცების მაგვარი ლოფოფორი. გარდა ამისა, ნიჟარებისგან განსხვავებით, მოლუსკებისგან განსხვავებით, ანუ კონკრეტულად ორსაგდულიანი მოლუსკებისგან განსხვავებით, მათი სხეული ნიჟარით დაფარულია მუცლის მხრიდან და ზურგის მხრიდან, ანუ ვენტრალური მხრიდან და დორსალური მხრიდან, ხოლო ნიჟარებში სხეული დაფარულია გვერდებიდან. აი აქ თქვენ ხედავთ, ფეხს იყენებს ბრაქიოპოდა იმისათვის, რომ ჩაეფლოს ლამში, ამოშვერილია კან ქვიშაში, ამოშვერილია ნიჟარის ნაწილი, რომელიც იხსნება და რომლიდანაც ამოდის ლოფოფორი. შინაგანი დათვალიერებისას, პირველ რიგში, როდესაც ჩვენ ნიჟარებს გადავხსნით, ხედავთ, რომ აქ არის ჩახვეული ლოფოფორი მოთავსებული. ხედავთ თქვენ აი კარგად აქ ფოტოზე. როგორი აგებულება აქვს ბრაქიოპოდებს? იმ ადგილზე, სადაც ნიჟარა იხსნება, მოთავსებულია სპირალურად ჩახვეული ლოფოფორი. ეს არის მანტიის სიღრუე, ისევე როგორც ესა აქვთ ორსაგდულიანებს. ლოფოფორის ცენტრში, აი ეს შავი წერტილი გახლავთ პირი, პირი გადაიდის ხახაში, ხახა გაფართოებულ კუჩში, ნაწლავში და აქვს ასევე ბრმა ნაწლავის გამონაზარდიც. სხეულის საწინააღმდეგო მხრიდან გამოშვერილია ფეხი. გამოყოფის ორგანოთ აქვს ნეფრიდიუმი, აი ეს ძაბრის ფორმის ნეფრიდიუმს ხედავთ თქვენ, რომელიც ასევე მანტიის სიღრუეში იხსნება და ხედავთ აი მარცვლოვან სტრუქტურას გონანდებს, სადაც წარმოიქმნება სასქესო უჯრედები. უნდა აღნიშნოთ, რომ ეს ცხოველები ძალზე მრავალრიცხოვანი იყვნენ პალეოზოურ პერიოდის განმავლობაში და მეზოზოური ერის დასაწყისში. დღეისათვის შემორჩენილია მათი მხოლოდ 1%, ანუ 99% ამ ცხოველებისა გადაშენდა და როგორც ფიქრობენ, მათ ვერ გაუძლეს უფრო მაღალგამვითარებულ ორსაგდულიანებთან კონკურენციას. დღეისათვის ისინი გამოიყენება სხვადასხვა შრეების გეოლოგიური დათარიღებისათვის.